ესე გადავდივარ და გადაცემაში გვერდება სტუმარი მახოს ჭკადუა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების კოორდინატორი ისაუბრებს აჭარის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტში განხორციელებული ცვლილებების შესახებ. მახასი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია, მოგესალმებით. მადლობა მომწანდებისთვის. მახას, დაგამშვიდობისა. ყველაფერი დღეს მოგწანდით. მაგით მომწანდით. როგორც ვთქვი, დღეს გააცანით რეკომენდაციები აჭარის უმაღლეს საბჭოს, მაგრამ თავიდან უნდა დავიწყოთ და თქვათ, ვისი ინიციატივა იყო არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართვა რეგლამენტის ცვლილებების პროცესში და როგორ შეიძლება ამ პროცესის შეფასება. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ განახლებულად ერთს და დარწმუნებული ვარ, ისეთვე საინტერესო და მრავალფეროვანი იქნება, როგორც წინა სეზონები ჰქონდათ. ეს იყო უმაღლესი საბჭოს ინიციატივა, რაც ცალსახად მისასალმებელია. ზოგადად შეფასების დროს შეიძლება ითქვას, რომ უმაღლესი საბჭო მეოთხე მოწვევის გაცილებით ღია საზოგადოებასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ვიდრე მისი წინამორბედი და იმედი მაქვს, რომ სხვა მომდევნო მოწვევის უმაღლესი საბჭოები გაცილებით გაუმჯობესებენ ამ შედეგს. შეგვიძლია თქვა, რომ თქვათ, რომ ამ მიმართულებითაც გაითვალისწინეს თუნდაც საზოგადოების ჩავები და რეკომენდაციები. რეგლამენტზე ვიდრე გადავიდოდეთ, ვიტყოდი ამ მიმართულებით, ჩვენ ხვალ გვექნება ძალიან საინტერესო პატარა კვლევის პრეზენტაცია, რითაც საზოგადოებას ვამცნობთ იმას, რომ უმაღლეს საბჭოსა ყველაზე კარგი მაჩვენებელი პროაქტიულად გამოსაქვეყნებელი ინფორმაციის ნუსხისა, ანუ უმაღლესმა საბჭომ მიიღო დადგენილება, რომლის თანახმადაც მან უნდა გამოაქვეყნოს დაახლოებით 30 სახეობის დოკუმენტი საკუთარ ვებგვერდზე, ეს ხარჯების შესახებ, მივლინებების შესახებ, იმის შესახებ, თუ ვინ რამდენ ბენზინს მოიხმარს, ვინ რამდენად ხშირად საუბრობს ტელეფონზე და რა თანხა იხარჯება ამაზე, რამდენი გენდერული სტატისტიკა, ასე ვთქვათ, განხორციელებული ცვლილებები კანონმდებლობაში და ყველაფერი ეს არის გამოქვეყნებული. მახა საინტერესოა, დაესწრება უცებლად ამ პრეზენტაციას და მოგვიყვება. პრეზენტაცია ნაკლებად გვექნება ალბათ, უბრალოდ ჩვენს ვებგვერდზე იქნება ხელმისაწვდომი და შემდგომ უკვე აჭარის მთავრობაზე გვექნება იმავე კრიტერიუმით. საინტერესოა, ჩვენ რეკომენდაციების ნაწილსაც შევეხეთ და თქვენი რეკომენდაციები კონკრეტულად ასი თვალისწინებ და ამ შესახებ უფრო ცალკე უთხრათ ჩვენ მაყურებელს. რამდენიმე მიმართულებას გაამახვილა ყურადღება ჩვენმა საპარლამენტო მდივანმა, ქალბატონმა ლიკას აჯაიამ, ის გახლავთ ჩვენი ორგანიზაციის უკვე ძალიან გამოცდილი საპარლამენტო მდივანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის ზოგადად კანონშემოქმედების საქმიანობის ნიუანსები. პირველ რიგში ეს ეხება რა თქმა უნდა კონტროლის მექანიზმის გაძლიერებას. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ უმაღლესი საბჭო არის წარმომადგენლობითი ორგანო, მას ძალიან მაღალი დობის მანდატით ირჩევს მოქალაქეთა ასე ვთქვათ კატეგორია, ყველა მომრჩეველი აჭარის და შესაბამისად ვირჩევთ იმიტომაც, რომ მან დაქირავებული მთავრობა გააკონტროლოს. ამ მიმართულებით გამომახვილეთ ყურადღება იმაზე, რომ როდესაც ბიუჯეტი კვარტალის მიხედვით ბარდება უმაღლეს საბჭოს, აი ეს ბიუჯეტის შესრულების ანგარიში უნდა იყოს ყველა კომიტეტში განხილული. დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც მხოლოდ დარგობრივ კომიტეტებში განიხილება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია ბიუჯეტის შესრულების შესახებ კვარტალური ანგარიში ყველა კომიტეტმა მოისმინოს. ამავდროულად გარკვეული რეკომენდაცია ქონდა იმასთან დაკავშირებით, როდესაც ახალი მთავრობის ასე სავარაუდო შემადგენლობა არის ხოლმე წარდგენილი და სამტკიცებლად უმაღლესი საბჭოს წინაშე, აუცილებელია, რომ არამხოლოდ მთავრობის თავმჯდომარემ, არამედ მინისტრობის კანდიდატმა წარმოადგინოს საკუთარი კონცეფცია, ხედვა, მიუხედავად იმისა, რომ მას ორი კვირა აქვს იმისთვის, რომ წარადგინოს ეს დოკუმენტი, მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ კონკრეტული თანამდებობის პირი რა მიმართულების პოლიტიკის განხორციელებას აპირებს, განათლების, სოციალური უზრუნველყოფის, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ანუ იმ სამინისტროების მიმართულებით, რაც არის აჭარაში. ამავდროულად ჩვენი ასე ვთქვათ ცხვილი მასშტაბის რეკომენდაცია ეხებოდა რა თქმა უნდა ეთიკურ ქცევას საბჭოს წევრების მხრიდან. ეს ზოგადად პრობლემური საკითხია, როდესაც ხედავთ კამათიდან ჩხუბში გადასულ ურთიერთობას უმაღლესი საბჭოს წევრებს შორის და ეს იწვევს რა თქმა უნდა გარკვეულ ნიჰილისტურ ასეთ არ უნდა იყოს მგონი რეკომენდაციები საჭირო, როდესაც საუბრობთ ისეთ ორგანოზე. სამწუხაროდ საქართველოს ისეთი გარდამავალი დემოკრატიის ქვეყანა, რომელსაც ძალიან ბევრი დაუწერელი კანონიც კი დაწერილად ჭირდება, რომ მან იმუშაოს. ამიტომ ამახვილებთ ყურადღებას ამაზე და იმედი მაქვს, რომ საბჭო იქნება პიონერი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტს ჯერჯერობით არ ყოფნის პოლიტიკური ნება, რომ მიიღოს ასეთი დოკუმენტი. მაგალითის მიცემა უნდა იყოს ამ შემთხვევაში. აქ არის პოლიტიკური ვითარება ისეთი, რომ შეიძლება საბჭო გახდეს ძალიან ბევრ რამეში ტონის მიმცემი. ეს შეიძლება ვიღაცამ ჩამითვალოს სხვა პოლიტიკური მიკერძოება, მაგრამ არა მეგობრებო, საბჭოს აქვს უნიკალური შანსი, რომ ქართული პარლამენტარიზმის და წარმომადგენლობითი დემოკრატიის პირობებში, ასეთ პირობებშიც კი, მან ტონი მისცეს ცენტრალურ ხელისუფლებას, რა ძალიან კარგი იქნება და
ერთი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მინდა გავაჟღერო, რომ დღეს როცა საუბრობთ იმაზე, რომ აი ოპოზიციის წარმოდგენა უნდა იყოს გაცილებით უფრო მასშტაბური უმაღლეს საბჭოში თანამდებობების კუთხით, ანუ რას გულისხმობთ, რომ ჩვენ დღეს ვისაუბროთ იმაზე, რომ შეიძლება რომელიმე კომიტეტის თავმჯდომარე გახდეს ოპოზიციის რიგებიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად წარმომადგენლობითი დემოკრატია უფრო სხვა დონეზე ავა. მანდ იყო ძალიან ესეთი ცხარე დისკუსია იმაზე, რომ მაშინ რატო მოდის ერთი პარტია უმრავლესობით, თუ ოპოზიციიდან იქნება ვინმე კომიტეტის თავმჯდომარე. ანუ მას პოლიტიკის განხორციელება, ასე ვთქვათ, და კონტროლი დაევალება. ეხლა წარმოგიდგენიათ, ჩვენ თუ გავყვებით იმ ვერსიას, რომელიც აქ ბატონ დავით გაგბაიძეს, უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს, მან თქვა, რომ შეიძლება ადამიანთა უფლებების დაცვის, ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარეობა შევთავაზოთ ოპოზიციის წევრს. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე სენსიტიური თემა, რაც არის რეგიონში და ზოგადად ქვეყანაში, ადამიანის უფლებების დაცვა, რომელიც მოიცავს სამართალდამცველებთან ურთიერთობას, რომელიც მოიცავს სამცხარო ტრაფიკინგის პრობლემებს და პოლიციასთან ურთიერთობის პრობლემებს, ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხებს, უმცირესობების დაცვის საკითხებს, თუ ეს ყველა საკითხი ოპოზიციური კრიტიკული რაკურსით წარმოჩინდება უმაღლესი საბჭოს მუშაობაში, ეს ნიშნავს, რომ თავრობას მიეცემა მეტი სამუშაო, ცხადია ჩვენ გვყოლება კიდევ უფრო ძლიერი პარტნიორი უშუალოდ უმაღლეს საბჭოში, რომ საკანონმდებლო დონეზე, არამხოლოდ რეგიონში, არამედ სახელმწიფოში გადადეს გარკვეული პოლიტიკა. ოპოზიცია როგორ შეხვდა? ოპოზიცია, რა თქმა უნდა, შეხვდა ამას ძალიან დიდი კმაყოფილებით, იმიტომ რომ რეალურად არსებობს ქვეყნები, მეგობრებო, სადაც არათუ ადამიანის უფლებათა დაცვის კომისია, რომელიც ამჟამად უმაღლეს საბჭოში შეიძლება ითქვას, რომ არც თუ ისე ჩამოყალიბებულია, თუ რას აკეთებს, იმიტომ რომ მაშინ, როცა გაჩნდა ეს კომისია, იყო ასეთ სხვადასხვაობა იმაზე, რომ რამდენად საჭიროა იმ უფლებების დელეგირება უმაღლეს საბჭოზე, რაც აქვს საქართველოს პარლამენტს. არის ქვეყნები, სადაც არათუ ეს კომისია, არამედ საბიუჯეტო ეკონომიკური მიმართულების კომიტეტიც კი არის ოპოზიციის ხელში. რას გულისხმობ? ანუ როგორც წარმომადგენლობითი ორგანო და როგორც მაკონტროლებელი ორგანო, ის მთავრობას ყოველ ჯერზე უწევს ყურს, თუ სად და რატომ ხარჯავს ფულს. რა თქმა უნდა, აქ შეიძლება დიფერენციისკენ წავიდეთ, ანუ თუ დამგეგმავი იქნება მართველი ძალის წარმომადგენელი პირი კონკრეტულ კომიტეტში, უკვე გარკვეულწილად აუდიტის ფუნქციას და მაკონტროლების ფუნქციას შეასრულებს ოპოზიცია. ანუ წარმოგიდგენიათ, რომ ყველა სამთავრობო პროგრამაზე, რომელსაც ახორციელებს აჭარის არც თუ ისე პატარა მთავრობა, ოპოზიციას ექნება საშუალება, რომ მოითხოვოს მისგან პასუხი. რეალურად ხო ეს არის პრობლემა დღევანდელი უმაღლეს საბჭოში და ზოგადად პარლამენტის, რომ ჩვენ არ ვყავს ძლიერი მაკონტროლებლები. შესაბამისად, ამიტომაც არ არის ხოლმე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ანგარიშვალდებულებაც ისეთი დონის, როგორიც უნდა იყოს. ცვლილებებიც ვახსენეთ მაგდა და ვთქვათ, საინტერესოა ეს ცვლილებები აჭარის ახალ კონსტიტუციას რამდენად შეესაბამება, ეს კითხვა დაისმებოდა. რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ჰარმონიზებული. ზოგადად რეგლამენტი არის ის დოკუმენტი, რომელიც აბსოლუტურად და შეესაბამებოდეს როგორც ეროვნულ ისე შიდა კანონმდებლობას, მე გულისხმობ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში არსებულ კანონმდებლობას, და ცხადია გამოწვევა ძალიან მაღალია და დიდია ამ უმაღლესი საბჭოში, რომ მოხდეს მისი ჰარმონიზება. იმიტომ რომ უამრავი შემთხვევა გვახსოვს, როდესაც რეგლამენტი იძახის ალთას და კანონმდებლობა იძახის ბალთას. ამ დროს იბნება ყველაზე მეტად მოქალაქე და მოქალაქე სიმართლე გითხრათ, აი ეს დეტალიზაცია არ აინტერესებს. მას აინტერესებს ეფექტიანი მართლობა, მას აინტერესებს მეტი სამუშაო ადგილი და მას აინტერესებს უკეთესი ცხოვრება, ძალიან მარტივად რო ვთქვათ. და წარმომადგენლობითი, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების მოვალეობა და უფლებამოსილებაა, რომ მოქალაქეს ეს დანაპირები, რომელიც მან გასცას წინა საარჩევნო დაუსრულოს. მახლაც ამ ყველაფრის გათვალისწინებით უნდა შევაჯამოთ, მოკლედ ვთქვათ, როგორ შეიძლება და შეიძლება თუ არა, უბრალოდ გაუმჯობესდება თუ არა აჭარის უმაღლესი საბჭო. ამ რედაქციის გათვალისწინებითაც წინა რეგლამენტს გაცილებით ჯობია დღეს შემოთავაზებული რედაქცია, მაგრამ ჩვენ გვაქვს რესურსი და ეს გარკვეულწილად ამბიციური რესურსი უნდა იყოს და გეგმა ავტონომიის, რომ მან მიიღოს უკეთესი რეგლამენტი. კიდევ ერთხელ ვიმეობ, რომ ეს იქნება სასიგნალო ნიშანი ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რომ ადგილობრივი დემოკრატია ცხოვრობს რეგიონში. ერთხელ მახლა საინტერესოა ისიც ბოლო კითხვასაც დავამატებ, მაგდა თუ შეიძლება, როდის უნდა ველოდოთ აჭარის უმაღლეს საბჭოს უკვე ორწლიანი მუშაობის შეჯამებას, ალბათ
ბერმა ყოლობა საინტერესებს ამ კითხვაზე. ჩვენ ყოველნაირად შევეცდებით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აი ეს მსხვილი დოკუმენტი, რომელიც მართლაც მასშტაბური სამუშაოს ჩატარებას მოითხოვს, დაახლოებით ნოემბრის ბოლოსთვის იყოს მზად და ცხადია მაშინ მაუწყებლად მოგიწევთ და ყველაზე სუსტ და ძლიერ მხარეებზე მაშინაც ფისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს მახლა ჩკადოა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების მენეჯერი იყო ჩვენი გაერთიანებული.